ახალციხე ცერებრალური დამბლის დიაგნოზის მქონე ბავშვების დასახმარებლად საქველმოქმედო კონცერტი გაიმართა. ადგილობრივებისთვის ახალგაზრდა მომღერლებთან ერთად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმა სიმღერეს. კონცერტის კულმინაცია პროექტ ნიჭიერის გამარჯვებული ვანო ფიფია იყო, რომელმაც ახალციხელებისთვის სამი სიმღერა შეასრულა. ამ ბავშვებს ერთი წუთით მაინც რომ აი გავხანძლივოთ ცხოვრების ხალისი. ეს პირადად ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულია და ძალიან ვაფასებ მე ასეთ საქმიანობას, იმიტომ რომ რასაც მე ქველმოქმედება, ეს ყველაზე დიდი საქმეა. რომელსაც ბატონი არჩილი თავის ჯგუფთან ერთად ძალიან დიდი ხანია აკეთებს და მე უკვე აგერ 3 წელია რაც ამ საქმეში ვარ და ძალიან გახარებული ვარ. საქველმოქმედო კონცერტს ორგანიზება დახმარებისა და ინტეგრირების ლიგამ გაუწია. ორგანიზაციამ ცერებრალური დამბლით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად აქცია კონცერტი ახალციხეში უკვე 1000-ით გამართა. აქციის სიძლიერე ყოველთვის დამოკიდებულია იმაზე თუ ქალაქში და ქალაქის მოსახლეობა ხო აი რა კუთხით უდგება ასეთი თქვათ ღონისძიების ჩატარებას ამ ქალაქში და აქცია მეტი ძლიერია რაც უფრო მეტი ადამიანებია შემგვერში გაერთიანებული. მე რა თქმა უნდა პირადად ორგანიზატორი ვარ ხოლო თორემ ქველმოქმედია ყველა ის ადამიანი, ვინც დარბაზში იმყოფება და ყველა ის ხელმძღვანელი პიროვნება, რომელმა პიროვნებაც, რა თქმა უნდა, ქველმოქმედების მიზნით დაიღო თანხები. ხშირად უნდა გაემართოს და უნდა დავეხმაროთ, რა თქმა უნდა, იმათ, ვისაც ეს ესაჭიროება და სჭირდება. მიხარია, რომ ძალიან ცავსე იყო დარბაზი და ასეთი თბილი დამოკიდებულება გამოხატეს უყოლამ და ხარში დგომა გამოხატეს. მადლობას უყოლას და დიდი მოხარული ვიქნები რომ კიდევ და კიდევ ბევრი ყოფილიყო ასეთი შეხვედრები და გამოხატულებაც თანადგომაც სიხარულით და სიყვარულით რა თქმა უნდა იმას ვისაც უფრო ძალიან ჭირდებათ ბევრად მეტად ჭირდებათ ეს თანადგომა. ღონისძიების პარალელურად ახალციხეში მცხოვრებ 15 ოჯახს ტკბილეულის სახით სასაჩუქრე პაკეტი გადაეცა. საქველმოქმედო კონცერტის ბილეთი 5 ლარი ღირდა. ღონისძიებიდან შესული თანხა ცერებრალური დამბლის დიაგნოზის მქონე ბავშვებს მოხმარდება. დახმარებისა და ინტეგრირების ლიგა ახალციხის შემდეგ აქცია კონცერტს სხვა ქალაქებშიც გამართავს.